აბა ლუკა, რა წიგნები წაიკითხე ამ ზაფხულს? მას წიგნის აგითხოთ, მაგრამ სამაგიეროდ TikTok-ის კომენტარები წავიკითხე ძალიან ბევრი. რა? დიახ, რავი, იმდენი წავიკითხე, რომ ალბათ რამდენიმე წიგნი მაინც გამომივიდოდა. მართლა კიდე TikTok-ის ცეკვები ვისწავლე ტონა, აი უყურეთ. ციკრი პაი პაი, ციკრი პაი პაი პაი, გოლა მენა მენა დენანა ტაი ტაი. საკმარისია. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვწერე მათემატიკის საკონტროლოს და მასწავლებელი გასულია კლასიდან. მოკლედ, ვინც ამოხსნის ამ ამოცანებს და პირველი დამიწერს პასუხს, ვაფოლოვებ TikTok-ზეც და Instagram-ზეც. მეგობრებო, დრო იწურება, სულ რაღაც 5 წუთში ზარია და თუ შეიძლება რომ იჩქარო. ანასტასია მესამეში 27-ო ეხავე ანასტასია. აუ მას გეხუტებით შემოდით ფოტოში რა. მე რატომ უნდა შემოვიდე? და დღეს ხო პირველი დღეა სკოლის და Instagram სტორიზე მინდა რომ დავჩექინდე. მოდით. თამარ მეფე საქართველოს ოქროს ხანა შემოუწია მეფობა და უაღრესად წარმატებული მართველი აღმოჩნდა. მას ძალიან სლეი ქალი ყოფილა ეს თამარი, იმენა left no crumbs. მას სახლში გამიშვებ, ცუდად ვარ. რა დაგემართა კი მარა? თავი მაქვს დასაბანი, თმები გამიხმა, ვერ ხედავ. ვერ გაგიშვებ. გეხუტებთ ხო არ შემიძლია მოვკვდები. გეხუტებ. აბა ბავშვებო, ვინ როგორ გაატარეთ ეს ზაფხული? მე ბებია და ბაბუასთან ვიყავი სოფელში. მე ფლექსის პროგრამით ჩავაბარე და ამერიკაში მივდივარ. მას რავი, მე მთელი ღამე Roblox თამაშობდი მეგობრებთან ერთად. Dress to Impress. აუ, იცი რა აუთფიტებს ვაწყობდი მას? აი, სულ პირველზე გავდიოდი ხოლმე.